ამ პროექტს სიმბოლურად ჰქვია ჩვენი ჯარი. ანუ ეს ჯარი არის თქვენი და იმისთვის რომ ეს როგორც თქვენი გაითავისოთ და გაიაზროთ, ფიქრობთ რომ უშუალოდ სამხედრო მოსამსახურეების მხრიდან ჩართულობით შეიქმნება ძალიან კარგი პლატფორმა იმისთვის რომ თქვენ არამხოლოდ ცნობიერება ჩამოიყალიბოთ, არამედ განწყობა ჩვენი ქვეყნის მიმართ ჩამოიყალიბოთ. მიწები საქართველოს ეროვნულ დარბაზში აწევს ალაგაგაში სათავეს და ის ინფორმაციას პროგრესში შეგნება ისტორიული დრენ რომელიც ძალიან ნათლად ჩაიდენ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ჯარი ჩვენ იცით მოზართაობაში პატრიოტული სულისკვეთების გამტკიცების მიზნით ჩვენ წელს დავიწყეთ მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ჯარი მოიცავით დაახლოებით 185 სკოლა პირველ ეტაპზე დღეს კი ვაგრძელებთ ამ ინიციატივას სიმბოლურად გორში ერთ-ერთ საშუალო სკოლაში და გვაქვს ამბიცია რომ ოქტომბერ-ნოემბერში 400-მდე სკოლაში ჩავატაროთ პრეზენტაციები და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი სამხედრო მოსამსახურეების მონაწილეობით და ვფიქრობთ რომ სწორედ სამხედრო მოსამსახურეებთან ჩვენი მოზარდების უშუალო კონტაქტით იქნება შესაძლებელი ჩვენი სამშობლოს მიმართ განწყობის ჩამოყალიბება, სიყვარულის გამტკიცება და ცნობიერების ამაღლება იმაზე თუ რასაკეთებს ქართული ჯარი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გასაძლიერებლად, სტრატეგიული კავშირების გასაძლიერებლად იმ თავარი მიზნისთვის, რასაც ჩვენი ქვეყნის ღირსების დაცვა და მისი უსაფრთხოება ქვია. საკმაოდ დიდი ინტერესით გამოიწვია მოსწავლეებისგან. ინტერაქცია არის ძალიან დიდი, სვავენ სხვადასხვა შეკითხვებს, განსაკუთრებულად საქართველოს ერთიანობისათვის და გამოირჩევიან დიდი პატრიოტული შემართებით. დღევანდელი დღე ძალიან კარგი მაგალითია სახელმწიფო უწყებებს შორის კარგი და ჰარმონიული ურთიერთობის, როცა საერთო საქმეს ეხება და ამით უმეტეს, როცა საუბარი არის თავდაცვის სამინისტროს ისეთ უმნიშვნელოვანეს პროგრამაზე, რომლის პრეზენტაციაც დღეს აქ მესამე საჯარო სკოლაში ჩატარდა. ეს პროგრამა არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი მოსწავლეების პატრიოტული სულისკვეთების გასაძლიერებლად. გორის რაიონში მდებარეობს ქალაქ გორში საქართველოს თავდაცვის აკადემიაც და ძალიან ბევრი მოსწავლე სწავლობს ჩვენი სკოლებიდან თავდაცვის აკადემიაში. მე უღრმესი მადლობა მინდა უთხრა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მსგავსი პროექტის წამოწყებისთვის, იმ ნდობისთვის, რაც გამოუცხადა უშუალოდ გორს და გორის მესამე საჯარო სკოლის მოსწავლეებს. მოსწავლეებში, რა თქმა უნდა, ის გამოიწვევს კარიერას დაგეგმასთან დაკავშირებით გარკვეულ ცვლილებებს, ეს გავლენას მოახდენს მათ მოტივაციაზე, რომ სწორედ მართლაც რომ ჯარი ჩვენია და ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა სამშობლოს დაცვაში. ვფიქრობ, რომ საინტერესო და მივესალმები ასეთი პროექტების განხორციელებას მომავალში სკოლებისთვის.